მარცხნა სანაპიროზე ყოფილა მამაკაცი მტრედით, რომელიც მარჯვნა სანაპიროზე ცხოვრობდა და მას მოსვლია იდეა, აზრად ის იდეა, რომ ამ მტრედისთვის ჩაებმიათ ძაფი და გადაეტენა ეს ძაფი მეორე ნაპირზე, რადგან იქ მტრედი აუცილებლად გადაფრინდებოდა, რადგან ბარტყები ელოდებოდნენ. მართლაც ჩააბეს ძაფი ამ მტრედს, მტრედი გადაფრინდა მარჯვნა სანაპიროზე, სადაც დახვდნენ და გამოართვეს ეს ძაფი. შემდეგ ამ ძაფს მოაბეს თოკი, თოკს მავთული, მავთულს უფრო დიდი მსხვილი მავთული, შემდეგ დიდი მავთულის კონა და ასე დაჭიმეს, ასე რომ ვთქვათ, ბაგირი და ააშენეს ასეთი დაკიდული ხიდი.